არასამთავრობო ორგანიზაციამ მე დავბრუნდები ის პროგრამა წარმოადგინა, რომლის განხორციელებასაც ორგანიზაციის წევრები გეგმავენ. პროგრამის მიზანი ქართველ ემიგრანტებთან მჭიდრო კონტაქტის დამყარებაა. ორგანიზაციის დამფუძნებლის მამუკა ლიპარტელიანის განმარტებით ქართველი ემიგრანტები უმძიმეს მდგომარეობაში ცხოვრობენ. მისივე თქმით, ორგანიზაცია ეცდება, რომ საზღვარგარეთ წასული ადამიანები სამშობლოში დააბრუნონ. გვაქვს ძალიან უამრავი პროექტი, რასაც ვეცდებით განახორციელოთ მაქსიმალურად. რა ვიცი, ის გამოცადო რა არის, განიცადო რა არის ემიგრანტობა, ის უნდა გამოცადო, ეს არის უმტკივნეულესი. ჩვენი სურვილია დაბრუნდონ ეს ახალგაზრდები და რა ვიცი, აი მაქსიმალურად დავეხმარებით ყველას დაბრუნებაში. რაც შეეხება ჩვენი ორგანიზაციის მიზნები და მიზანი ის არის, რომ ის გახლავთ, რომ მჭიდრო თანამშრომლობა ქართულ ემიგრაციასთან, ქართულ დიასპორასთან და რაც შეიძლება იმ პროგრამებით, რომელსაც განახორციელებს ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაცია, ამ ბაზარის შექმნის საფუძველზე მოხდეს მათი პერმანენტული დაბრუნება სამშობლოში.